Meri Sabina Osamsakhuri aktiurat agrzebs 2017 წელს დაწყებული პროექტების განხორციელებას, როგორც საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახურში აცხადებენ, პროგრამა კორპუსის ფარგლებში 15 პროექტი ფუნქციონირებს. Წელს კი მათ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მხარდაჭერით კიდევ ერთი პროექტი დაემატა. Ადგილობრივი ბიუჯეტიდან შესაძლოა საბინაო სამსახურს 1.3 მილიონამდე ლარი გამოეყოს. Სამომწლის ადგილობრივი ბიუჯეტის ფარგლებში საბინაო ინფრასტრუქტურის მართვისა და განვითარების სამსახურს წარმოადგენილი აქვს საკმაოდ მოცულობითი პროგრამები. Ის პროგრამები, რომლებსაც 2017 წლის ბიუჯეტის ფარგლებში ვახორციელებთ, კვლავაც შენარჩუნებულია და ამავდროულად გვაქვს სიახლე, თუმცა ეს ბიუჯეტი არ აისახება. იქიდან გამომდინარე, რომ ამას ახლა რასაც გავაჟღერებ, ეს იქნება დაფინანსებული წყლის კომპანიის მიერ, რომელიც რეაბილიტაციას ახორციელებს ქალაქის მასშტაბით. ჩვენ ინიცირებით შევედით მთავრობის წინაშე და ვთხოვეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს და შესაბამისად წყლის გაერთიანებული წყლის კომპანიის ხელმძღვანელობას, რომ აი ამ რეაბილიტაციის ფარგლებში, რომელიც ახლა მიმდინარეობს ქალაქში, ჩასმულიყო დამატებით ის პრობლემატური თემა, რომელიც საკმაოდ ისეთ მწვავე და აქტუალური არის ჩვენი მოსახლეობისათვის. საკითხი ეხება საცხოვრებელი სახლების წოლანა მილების, ეგრეთ წოდებული წოლანა მილების, რომლებიც სარდაფებში გადის იქ არსებული მილების შეცვლას, უბრალოდ მილების გარეთ გამოტანას. რაოდენ ეს არის იმდენად პრობლემატური მილები, რომლებიც ამორტიზირებული არიან თავიანთი ხანდაზმულობის გამო, SMK-ს მიერ განხორციელდება აი ამ სამუშაოების შესრულება, რაც ადგილობრივ ბიუჯეტს ფაქტიურად აი ამ გადადგმული ნაბიჯით დაუზოგავს 2 მილიონ ლარს. და ამავდროულად მინდა ვამცნო მოსახლეობასაც, რომ მოსახლეობაც განთავისუფლდება იმ 10%-იანი თანდაფინანსების წილისაგან, რომელიც მათ უნდა გაეღოთ აი ამ სამუშაოების შესასრულებლად.